მოგესალმებით გოგატივიზე. ლელა წურწუმია ჟურნალ სერკესთან შვილის, მარიკო მამულაშვილის შესახებ ისაუბრა. ძალიან პასუხისგებლობიანი გოგოა, რაც დრო გადის უფრო მეტად თავდაჯერებული ხდება და ეს ძალიან მომწონს. ბუნებით საკმაოდ თავმდაბალი ბავშვური და კეთილია, მოკლედ კარგი გოგოა. მარიკო ცალკე ცხოვრობს ოღონდ ჩემს გვერდით. რა თქმა უნდა, დედის მეთვალყურეობა აუცილებელია, თუმცა მეთვალყურეობასთან ერთად მას დიდ თავისუფლებასაც ვაძლევ. რაც იზრდება უფრო მემსგავსება, ადრე უფრო მამას გავდა, მაგრამ ბოლო დროს ჩემი გამოხედვა და ხასიათი დავიჭირე, ამბობს ლელა წურწუმია სარკესთან ინტერვიუში. მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.